ყა სადაც იკრიფებით თქვენი დედის პირში ვიტყნაულებ ეს კარგია, კარგია, კარგია. სიკვდილიანობა თქვენი დედა მოტყა. გაგიწყდათ პატარები თქვენ დედებს შევეციმეთ. პატარები გაგიწყდათ, ქვემოდან დაიწყოს სიკვდილიანობა თქვენი დედა მოტყა მე თქვენი დედებს შევეცი კუბოები თქვენი დედა მოტყა. მეტრა 20-იანი კუბოები თქვენი ოჯახებს შევეცი მე. ესე კარგია, კარგია, კარგი. მოგიტყანთ ოჯახში პატარები და შევეცი თქვენ ოჯახში პატარებს, მოგიტყანთ დედის პირები, ვინც უზდებობთ. ზეკარის მიმდევრებო, თქვენი სალოცავები მოტყან, მოგიტყანთ სალოცავები, მოგიტყანთ კუთხეები ოჯახში, სალოცავი კუთხეები თქვენი ოჯახში სალოცავ კუთხეებს შევეცი. რას ქვია ხატებს რატო ვეძახი? ეს იმათი მიმდევრები არიან რა, იმათ ვეძახი, რას ქვია? რაო, პატარა შენ ვინ ჩემი ყლე ხარ, ღმერთი ხარ თუ ვინა ხარ, ბიჭო? პატარა ნიგერაო თუ რაღაც. არა, კი არა, ისა თოტიკო ჯერ. ყლეზე მკიდი ხარ, კარგია და შენი დედის მუტელი მოტყან, შენთვის იყო ეს სიკვდილი და კუბო თქვენი დედა მოტყან. წადით ბიჭო, ვისაც არ მოგწონთ რამე, წადით ძმაო, წადით. ამოფლუ გამიკეთე და წადი მოშორდი ძმაო, ვინმე გეხვეწებათ ჩემთან იყავით მეთქი თუ წადი ძმაო, მე ვერთობი, ყლეზე მკიდია მე. გინდა გაერთი, არ გინდა წადი მოშორდი ძმაო, გადადი სადაც გინდა ძმაო. ყლეზე მკიდია ძმაო. წადი ძმაო, წადით, ვისაც რამე არ მოგწონთ, არ წადით ეკლესიას მიაშურეთ ძმაო. მე ვერთობი ძმაო და მე რას მიყურებთ კაცო. წადით ეკლესიაში, წადით კაცო. იმათთან უწახვალთ იმ ზეკარის მიმდევრებთან მაგათი სალოცავები მოტყან. მაგათი ხატები მოტყან. ზეკარის მიმდევრებთან არ წახვიდეთ. ეკლესიაში წადით ბიჭო, ეკლესიაში თუ რამე არ მოგწონთ. წადით ეკლესიას მიადეკით. წადი იზაბელა, შენი ოჯახში შევეცი პატარებს. მოგიტყან იზაბელ ოჯახში პატარები. შევეცი შენ ოჯახში პატარებს იზაბელ, მოგიტყან ოჯახში პატარები. კუბო შენი ოჯახიდან პატარები შენი დედის მუტელი მოტყან იზაბელ. თქვენი დედის პირში ვიტყნაულებ ეს კარგია, კარგია, კარგი. თქვენი სალოცავები მოტყან ზეკარის მიმდევრებო, თქვენი დედის მუტელი მოტყან. ზეკარის მიმდევრებო, თქვენი სალოცავებს შევეცი. ზეკარის მიმდევრებო, თქვენი ოჯახებში ოჯახის ხატები მოტყან, თქვენი დედებს შევეცი ეს კარგია, კარგია. ზეკარის მიმდევრებს ეხება ნუთა არ გადათარგმნოს ვინმე სხვანაირად. ზეკარის მიმდევრები, ზეკარის მიმდევრებს ეხებათ. ამათი უზდელი დედის მუტელი მოტყან, ესენი ყოფილან, ეს არისო ბანდა ეს ზეკარის მიმდევრები. ამათი დედა შევეცი, მოდებულები ყოფილან. ყველგან ეს დედა მოტყნულები, ამ დედას შევეცი, ამათი ოჯახებში სალოცავი ხატები მოტყან ამათი მე. წადი შენი კავკასია, შენი 1995 ამოგიწყდა ოჯახში პატარები შენი დედას შევეცი მე. მოგიტყან ოჯახში პატარები. ჯერ მოგიტყან და მერე ამოგიწყდა შენი დედა მოტყან. რავი დიდუბეში რომ მოვდივარ ყველა იმალება ძმაო და რავი რა გავაკეთე. არ ვიცი რაღაცა მიმდევრობა ყოფილა რა, ამათი დედას შევეცი, ამათ რა ვიცი სალოცავი ხარ ისინი და თავიანთი ის ქონიათ რაღაც გამოქვაბულში ამათი დედის მუტელი მოტყა და ეგენი პატრიარქიც ამათ მოკლესო, ამათ დედა შევეცი, პატრიარქი მოკლესო. 20 წელი იცხოვრებდაო გერმანიაში ვიყავიო იმ ბიჭმა, პატრიარქი ჩვეულებრივ თქვენი პატრიარქი 20 წელი იცხოვრებდაო კიდევ. ამათ მოკლეს, ამათ მოწამლეს ამ დედა მოტყლებამ ზეკარის მიმდევრებიო. ამათი დედა შევეცი. რავი ბათუმში მინდა და ვნახოთ რა. ვინ პატარებს ვეხები შენი დედის მუტელი არ მაგებდონ შენი ოჯახში შევეცი პატარებს. ვინ პატარებს ვეხები მე შენი ოჯახში შევეცი პატარებს. ვინ პატარებს ვეხები შენი დედის მუტელი მოტყა როგორ ვეხები შენ პატარებს შენ თვითონ უნდა გაუფრთხილდე მე შენი ოჯახი მოტყა არ მაგედონ. არ ვიცი რა არის რა მიმდევრობაა, როგორ არიან, ვინ არიან. აი მითხრეს დღეს, გაკვრით რა, აი ეს მითხრა, ზუსტად ქართულად მითარგმნა, ნუ ეს არისო, ძმო, ზეკარის მიმდევრები. ზეკარის მიმდევრები ეწოდებათ ამ დედამოტყნულებს და მოდებულები არიან თურმე უკრაინაში, იმაში. აი ამ ომშიც დიდი წვლილი მიუძღვით ამ ომის იმ არეულობაში უკრაინაში და რუსეთში. ეს ზეკარის მიმდევრებზეა საუბარი რა. ამათი სალოცავები მოტყან. ამათ მოუტყან სალოცავები, ამათი უზრდელი დედა შევეც და იყოლიებენ აი ეს ბავშვებსო და ამათი სალოცავები მოვტყან მე და ამათი სალოცავი კუთხეები მოვტყან მე ამათი დედებს შევეცი მე. პალიკა შენ შიქ ხო არა ვინ ხატებს ვეხები ბიჭო? შენ შიქ ხო არა ვინ ხატებს ვეხები შენ? პალიკა სამიშვიდიანი შენ შიქ ხო არა შენ ღმერთი ხარ თუ ვინ ჩემი ყლი ხარ ბიჭო? ზეკარის მიმდევრებზე ვიძახი შენ შიქ ხო არა გაქვს ბიჭო შენ ყლეო შენ გააჯვი აქედან შენ ჩემის მოტყნული შვილო შენ ვინ ხატებს ვეხები? რა დაიწყეს აქ ყველამ თავისი მაგ თქვენი დედის მუტელი მოტყა გადათარგმნეთ წესიერა თქვენი დედა შევეც თქვენ შიქ ხო არა გაქვთ ბიჭო? არა ზეკარის ქუჩა რა შუაში ზეკარის მიმდევრები ესეთი ზეკარის მიმდევრები გადაითარგმნა ეხლა როგორც გადამითარგმნა ეგრე იმას ქნა რა. ამათი სალოცავები მოვტყან და ამათი ოჯახში ხატებს შევეცი მე ამათი ოჯახი ამათი ხატები მოვტყან ზეკარის მიმდევრებო თქვენი.